გაუფრთხილებლად მაღალი ძაბვის ანძასთან მიუახლოვდა ტექნიკა, რამაც გამოიწვია ორი ადამიანის დაზიანება, დამწვრობა. ერთი გადმოყვანილი იყო ქალაქის საავადმყოფოში, მეორე აზოტის საავადმყოფოში. მდგომარეობა მე როგორც ვიცი, ანუ სტაბილურია, ცოტა მძიმე არის. ეხლა უახლოეს დაახლოებით 1-3 წუთის წინ გადაიყვანეს კატასტროფამ უკვე თბილისის დამწვრობის ცენტრში. ელექტროტრავმის გარდა არის დამწვრობის საკმაოდ მძიმე სურათი, კიდურების წელს ქვემოთ ზედა კიდურების, გარდა სახისა უზარმაზარი, რა ქვია, ფართობი სხეულისა დამწვარი, ამ დამწვრობის შედეგად განვითარებული დამწვრობის შოკი. ამ ეტაპზე ჩატარდა ყველა საჭირო პირველად დახმარებისა და ანტიშოკური თერაპიის ყველა საჭირო ღონისძიება. დააყენა მძღოლმა და დააყენა, გაამზადა საბეტონე და რო აწია სტრელა, ეტყობა შეეშალა პულტი და მიედო მაღალ ძაბვას. გადავიდა მანქანაზე და მიიღო ორივემ დამწვრობა რა, ორივე მძღოლმა, თვითონ თავის მეპატრონეებმა, ვინც იჯდა მანქანაზე.